სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. ეს არის მე-6 კვირა სულმოფენობიდან. წავიკითხეთ სახარება მათე მახარებლის, რომელიც აგრძელებს წინა კვირის სახარებას და წინა კვირას დასრულდა სახარებას სწორედ სიტყვებით, რომ შევიდა იგი ნავსა და განვიდა იგი თვისა ქალაქად. თვისა ქალაქი სწორედ კაპერნაუმია და სადაც სინაგოგაში იყო ბევრი ხალხი შეკრებილი ქადაგებდა და იმის გამო რომ განღვეული ვერ შეიყვანეს შიგნით, რათა განეკურნა, ახადეს სახლს თავი და სახურავი და იქიდან ჩაასვენეს ეს განღვეული და მაცხოვარ უმოთხა შემდეგი სიტყვები, რომ მიგეტევნეს შენ შვილო ცოდვანის შენი და ამაზე გულისწყრომა დაიმსახურა ფარისევლების, ვინაიდან ისინი გულში ფიქრობდნენ, ვინ არის ესე ადამიანი, რომელსაც ამხელა კადნიერება აქვს, რომ ადამიანს ცოდვებს პატიოს და ცოდვების მიტევება მხოლოდ ღვთის საქმეა და არა ადამიანის და ამის გულიზრახვა ნახარა მაცხოვარმა, კითხა მათ რა არის უფრო ადვილი, უთხრა ადამიანს მიგეტევნეს ცოდვანის შენი თუ აღიღე ცხედარის შენი და ვიდოდე და რახან იცოდეთ, რომ მე მაქვს ხელმწიფება იმიტევება კაცთა ცოდვათა, მუთხრა და მიმართა განღვეულს, აღიღე ცხედარის შენი და ვიდოდე და მართლაც ადგა და გაიარა ამ სნეულმა ადამიანმა. ხალხს უხაროდა და უყვირდა. უხაროდა იმით, რომ რაღაცა სამღვთო წარმოდგენები განთავისუფლდა რაღაცა მარწუხებიდან და ეს მარწუხები საერთოდ აბკოლებს ადამიანს და უყვირდა იმიტომ, რომ აიმხელა ძალა მისცა ღმერთმა ერთ ადამიანს და მაცხოვარი ეგონათ როგორც წინასწარმეტყველი სასაულმოქმედი. და დღევანდელ სახარებაში სწორედ მითითებულია შემდეგი რამ, რომ მაცხოვარი განკურნების წინ ან თხოვნას ისმენს სნეულისას რაღაც ესეთი სიტყვებით, რომელსაც მას ხშირად მიმართავენ იესო განკურნემე ან შემიწყალემე ან და თვითონ მიდის სნეულთან და ეკითხება, აქვს თუ არა მას სარწმუნოება. აი რაღაცა ეს ორი მოდელი თითქმის თელ სახარებაში არის ეს ორი მოდელი ნაჩვენები ურთიერთობისა. იმიტომ რომ ინიციატივა თავისგან კი მედის, მაგრამ იქ პოულობს გამოძახის თავის ნათქვამისას. ანუ რწმენას ითხოვს, ანუ ადამიანისგან რაღაცას ითხოვს. და აი სახარების ამ ნაწილში არ ითხოვს არაფერს და კიდევ არის ერთი-ორი ადგილი, მაგრამ აქ ნათქვამი იყო, რომ ნახარ წმენა იმ 4 მეგობრის, რომლებმაც იწვალეს ეს ადამიანი, აი შორგზაზე ათვლიეს, ანუ მათი რწმენა იყო, ხო? წვალება ახლა ადამიანის საკაცით სიარული გარკვეულ მანძილზე. ჩვენ არ ვიცით რა მანძილზე, მაგრამ რამდენიც არ უნდა იყოს რაღაც მანძილზე ათვლიეს თავისი რწმენით, რომ მათ წამდათ, რომ იესო შეძლებდა მათი მეგობრის განკურნებას. იხილა ეს და გააკეთა. მაგრამ კიდევ არის სხვა ადგილები, სადაც აი ეს უპირობოდ მოქმედებს მაცხოვარი. აი რა მიზეზით ჩვენ არ ვიცი, მაგრამ აი ესეთი უპირობო მოქმედება კურნებისა. და აი ისმის ესეთი კითხვა, რომ როცა ლაპარაკობს ადამიანი სიყვარულზე, რომ ყველგან ისმის ეს სიტყვები, გიყვარდეს მეორე ადამიანი, კაც მოყვარე იყავი, საერთოდ სიყვარული თავის ფენომენით რას ნიშნავს, რას ვდებთ, რაც შინაარს ვდებთ. ამაში აი ვხედავთ სახარების ესეთ მოდელს, რომელსაც წარმოთქვამს თვითონ მაცხოვარი, რომ მთელი წინასწარმეტყველებები და კანონი
ანუ გულისხმობდა მაცხოვარი წმინდა წერილს. ხო, კანონის და წინასწარმეტყველებებისგან შედგება ეს რჯული. ხო? აი ერთელი რჯული დამყარებულ არის ორ უმნიშვნელოვანეს აი სიყვარულის ფორმულაზე. ეს არის პირველი გიყვარდეს უფალის შენი ყოვლითა გულითა, ყოვლითა გონებითა, ყოვლითა ძალითა შენითა და მსგავსი ამისა გიყვარდეს მოყვასი შენი ვითარცა თავი შენი. და აი აქ კიდევ ერთი რაღაცა ამოცანადევს ჩვენში ქრისტიანებში, იმიტომ რომ ზოგადად ცნობილია რომ ეგოცენტრულობა ცუდია, ადამიანის თავის მოყვარულობა ნიშნავს იმას, რომ ის ანგრევს საკუთარ თავს და მთელი სამყარო მის ირგვლივ ტრიალებს, არის უარყოფითი მოვლენა ქრისტიანობაში მით უმეტეს ესია, მაგრამ აი მაცხოვარი ამბობს, რომ გიყვარდეთ მოყვასი თქვენი, ვითარცა თავი თქვენი. და თუ ამ ორ მცნებას ჩვენ შევადარებთ დღევანდელ აი ამ სიყვარულის მოდელს, რომელიც მაცხოვარმა გამოაჩინა, რომ არაფერს არ ითხოვს და ისე უყვარს. ანუ ყველაფერი წინაპირობის გარეშე ადამიანი უყვარს. უნდა გავიხსენოთ აი თანამედროვე რომის პაპის სიტყვები, რომელიც ამბობს ესეთ რამეს ძალიან საინტერესოს, რომ ეშმაკმა იცის შენი ცოდვები და გიყურებს როგორც აი ამ ცოდვების ერთობლიობა. და უფალმა იცის შენი სახელი და გიყურებს როგორც თავის ძეს. ესე იგი, იმის და მიუხედავად შენ როგორი ხარ, ღმერთი ყოველთვის თავის ქმნილებას ხედავს. და ყოველთვის ისე ხედავს, რომ ის ამ ძეობას არ კარგავს. შეიძლება ადამიანმა კარგოს სახე თავის ცხოვრები და მართლაც ესეა, რომ ჩვენ ვკარგავთ ჩვენი ცოდვებით, ჩვენ სახეს, არა თუ ქრისტიანის სახეს ვკარგავთ, არამედ ადამიანის სახესაც ვკარგავთ და ვემსგავსებით ცხოველს, მაგრამ უფლის ხედვაში ის თავის ქმნილება არის ძვირფასი. და ამიტომაც იმ თავისი ქმნილების სიძვირფასის მოქმედებაა სწორედ მისი ეს ყოვლად კაცმოყვარეული ჯვარზე გაკვრა, ჩამოსვლა და ტანჯვა თვითეული ადამიანისთვის და არ იყო მართლებისთვის მოსული მაცხოვარი. მაცხოვარი იყო ყველასთვის მოსული და განსაკუთრებით მათთვის, ვინც კიდევ უფრო შორს იდგნენ მისგან. ვინაიდან მათში ხედავდა კიდევ უფრო მეტ პოტენციალს და ვნახეთ როგორ ეუნებოდა სიმონ ფარისეველს მარია მაგდალინელზე, რომ ვისაც მეტი ეპათია, მან უფრო მეტად შეიყვაროს. და თუ ამ მოდელს გამოვიტანთ ჩვენ რეალობაში, ჩვენი დამოკიდებულება ხო ისეთივე უნდა იყოს, როგორც ღმრთის და ისე როგორც მაცხოვარმა გვასწავლა. მაცხოვარმა გვასწავლა ესე, რომ ადამიანი გიყვარდეს იმის და მიუხედავად როგორია და რა ცოდვები აქვს. ეს სრულებითაც არ ნიშნავს იმას, რომ შენ ამ ადამიანთან აუცილებელი პირობაა, რომ ჩაეხუტო, სუფრები მართო და დოლგარმონი გქონდეს, ხო? არაფერთ არ ნიშნავს, იმიტომ რომ მაცხოვარმა თქვა, რომ მტერიც გიყვარდესო. და ეხლა მტერთან ჩახუტება და დოლგარმონი წარმოუდგენელია. როგორც სუფთა ადამიანურად, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა აქვს, მაგრამ შენი დამოკიდებულება უნდა იყოს გიყვარდეს თავი შენი, ნიშნავს იმას, რომ როგორც შენ თავს მოექცევი, ისე მოექცე იმას. და შენ თავს როგორ ექცევი, როცა გცივა თბები, როცა გტკივა წამლობ, როცა ქშია ჭამ. ანუ შენ თავს ესე ხო ექცევი. აი ზუსტად ესე უნდა მოექცე მტერსაც, ესე უნდა მოექცე ნებისმიერ ადამიანს, რადონის ადამიანიც არ უნდა იყოს. და გულისხმობს ამას ეს მოქცევა გულისხმობს იმას, რომ დაინახოს შენს გვერდში ადამიანი და იმას, რასაც გაუკეთებს შენ თავს, ეცადო რომ პატარა საქმით, არა დიდით, იმიტომ რომ დიდზე ვოცნებობთ და პატარას არ ვაკეთებთ. პატარა საქმით გავაკეთოთ ყოველდღიურად. ესე პატარა საქმით დავამტკიცოთ ჩვენი
მოყვასის სიყვარული. და ეს არის სწორედ ერთ-ერთი საშუალება, რომ ჩვენც თუ რაღაცას შევიძენ ჩემთვის, ხო, მისი მსგავსი შეუძინო სხვას. მე თუ რაღაცით რაღაც გავიხარებ, გავახარო სხვა. და ასე შემდეგ. ანუ ყოველთვის შენ როცა იკეთებ შენ თავში, ყოველთვის გვერდში გყავდეს, რომ შენი ცნებების შესრულების გამო, არა მარტო იმიტომ, რომ ესე გინდა, არამედ იმიტომ, რომ ეს ღმერთმა გითხრა. იმიტომ, რომ შენ თუ აყვები შენ თავს რა გინდა და რა არ გინდა, არაფერს არ გააკეთებ. ადამიანს უნდა ის, რაც მას სიამოვნებს და სიკეთე სიამოვნებასთან არ არის დაკავშირებული. სიკეთე არის ძალისხმევასთან დაკავშირებული, თავზე მაღლა დგომასთან არის და სიყვარულიც ესეა. სიყვარულიც არ არის სიამოვნებასთან. ეს დღეს არის თანამედროვე კულტურაში გაიგივებული, რაც სიამოვნებას მანიჭებს, იმას ეძახიან მიყვარს. და თუ არ ანიჭებს სიამოვნებას, არ უყვარს. ესე არ არის, ხო სიყვარული ითხოვს პირიქით. რაღაცა მსახურებას ითხოვს, რომ არ ვთქვათ ვალდებულებას, რაღაცა მოქმედებას ითხოვს, რაღაცას დათმობას ითხოვს, რაღაცის ხსოვნას და კეთებას ითხოვს, ხო? და აი როცა ვლაპარაკობთ ხოლმე, აი გიყვარდეს მოყვასი შენი, პირველ რიგში უნდა გიყვარდეს უფალი შენი. და ეს უფალი სიყვარულს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მნიშვნელობით, იმიტომ ამბობს მოცხარი, რომ სულ ყოველთვის გქონდეს ორიენტირი, რამდენად სწორედ აკეთებ თუ არ აკეთებ. თუ შენ მოგეშალა ეს კომპასი, რომლითაც შენ ან საზომი, რომლითაც შენ გაზომო აკეთებ თუ არ აკეთებ, მაშინ ყველაფერს დაარქმევ იმას, რასაც შენ გინდა და დღეს თანამედროვე კულტურაში სხვათა შორის ამ ხრივ ვატყობ ჩვენ, რომ რაღაცა ტერმინები არის ძალიან გაცვეთილი ან არასწორე გამოყენებული, ხო? იგივე სიყვარულსაც როცა იყენებენ, სრულიად არა კონტექსტში ხდება მისი გამოყენება, სრულიად მნიშვნელობა აქვს დაკარგული. იგივე სიტყვას, როგორც არის გარყვნილება, სრულიად დაეკარგა თავისი ფასი. რას ეძახი გარყვნილებას? დღეს გეუბნებიან, რომ ეს შეთანხმების საგანია, იცი, ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რას დაუძახებთ გარყვნილებას. და თუ ყველანი ერთად გავირყვენით, მაშინ გარყვნილება აღარ გვექნება. თუ გადავირყვნებით ყველა, გარყვნილება. ამიტომ არის, რომ ადამიანი მიდრეკილია აი ამ გონებითი გარყვნილებისკენ, რომ რასაც უნდა იმას დაარქმევს და მე იმის მსახური ხდება. დაარქმევს სახელს და შემდეგ ამ კერპის მსახური ხდება. ეს კერპი წინათ რო გონია წარმართობაში მარტო რაღაცებს ერქვათ კერპები ღმერთებს, არამედ იდეებსაც შეიძლება კერპი უწოდო, რომელსაც შენ ამ იდეების გამო რაღაცა სულ მსახურებას და შენ მოქმედებას ითხოვს და თაყვანისცემის ობიექტი ხდება, ხო? და დღეს აი ამ ტერმინებზეც ვეღარ ვთანხმდებით ადამიანებში ისეთი დახლეჩვა ჩვენში საზოგადოებაში, რომ აი რას ვარქმევთ კრიტიკას. აი დღეს გვაქვს კრიტიკული მედია, ხო? რას ვარქმევთ კრიტიკას? ლანძღვაგინება კრიტიკაა, თქვათ, ხო? აი ბევრი ისეთი საკითხია, რაზეც ჩვენ უბრალოდ ერთმანეთში ტერმინები თუ არ შევდა და ტერმინებზე როდით შევთანხმდებით, იცით? როცა ჩვენ გვექნება ერთი საზომი ერთეული. ეხლა აქედან თავისუფლების მოედამდე რა არის მანძილი, რომ თქვათ, ხო? რაღაც საზომი ერთეულზე უნდა შევთანხმდეთ. ეს საჟენია, მეტრია, ის არის, რა ქვია, მილია, თუ რითი უნდა შევთანხმდეთ. რა საზომით გავზომოთ, ხო? და თუ ეს საზომზე არ შევთანხმდით, რომ ჩვენ სამართო სიყვარული მთავარია და ამ სიყვარულიდან გამომდინარე არის ადამიანის სიყვარული სწორედ კეთილშობილება და სხვანაირად შეიძლება იყოს პირიქით დამანგრეველი, იმიტომ რომ შეიძლება მოძალადეობრივი სიყვარულიც იყოს, შეიძლება იძულებითი სიყვარულიც იყოს, იმიტომ რომ მოიფიქროს ვიღაცამ, რომ ეს უნდა შევაყვაროთ ეხლა ადამიანს და აყვარებენ 1000 რაღაცას აკეთებენ, ხო? და თუ ჩვენ ეს შეთანხმება არა გვაქვს, აი ეხლა მაგალითად იმასაც ბევრს წააწყდებით, ხო, მე ღმერთი მიყვარს. აი ღვთის სიყვარული. ვიძახის ღმერთი მიყვარს და ვთქვათ ქრისტეს ეძახის ღმერთს.
მაგრამ იმას არ ფიქრობს რომ ქრისტემ უთხრა რომ თუ მე გიყვარ ვარ ჩემი ცნებანი შეასრულე ვისაც მე უყვარ ვარ ის ასრულებს ჩემ ცნებას ანუ გადავაგდოთ ახლა მისი მცნება და ვთქვათ მე ღმერთი მიყვარს და ვაკეთებ იმას რასაც მე ვაკეთებ რასაც მინდა იმას ვაკეთებ ანუ ამაშია საქმე რომ თუ აი თავარ საწყის ადამიანს გამოაცლი რომ ღვთის სიყვარული აი ეს თავარი ბურჯი საიდანაც მოდის ყოველი მოცემა კეთილი აჩვენ ლოცვა წირვას როგორ ვამთავრებთ რა სიტყვებით ყოველი მოცემა კეთილი ყოველი ნიჭი სრული ზეგარდამოარშთა მომავალი აი ამას ბოლოჯერ იტყვის მღვდელი აი აქ ამბიონის წინ და შედის ტაძარში და მთავრდება ლოცვა ნახეთ წირვა მთავრდება აი ამ ხელმსახურება მთავრდება ამას ყოველი მოცემა კეთილი და ყოველი ნიჭი სრული ზეგარდამოარშთა მომავალი ეს არის პირველი წყარო ხო ეს არის სიცოცხლის მომცემელი ეს არის ჩვენი დამბადებელი ეს არის ჩვენი ადამიანის ყველაფერის მომცემი ზის ამომსვლელი ენერგია ძალა ცხოვრება მაგრამ ამავე დროს თავისუფლებას გაძლევს და ამ თავისუფლებაში შენ უნდა მოიპოვო ღმერთი შენ უნდა იპოვო ღმერთი არის ღმერთი გაგირბის ერთგვარად ღმერთი რაღა თევზივითაა სულ უნდა დაგისხლდეს ხელიდან არ არის ესეთი მოვიდა დაგამხო დაგიპყრო და ეხლა მის გარეშე შეუძლებელია ცხოვრება არ არის ეს სულ ყოველთვის ახალ ამოცანებს გვისვავს ჩვენ თუ ქრისტიანულად ცხოვრობთ რაღაც სამუზეუმო ექსპონატები კი არ ვხდებით დაფერფლელი ხომ არამედ მოქმედებაში ვართ სულ და სულ ახალ ამოცანებს გვისახავს და ამ ამოცანების ამოხსნაში ვართ და ამ ცხოვრებაში ვართ სულ ყოველთვის იმიტომ რომ ეს მუდამ შესაცნობი ამოუწურავი ესე იგი ძალა საღმრთო რომელსაც ადამიანი მთელი ცხოვრება და მომავალ ცხოვრებაში სულ მუდამ განიმსჭვალება ამ სიხარული და ეს გარკვეულწილად ძალიან დიდ სიხარულს და ნეტარებებს ანც განაცდევიებს ადამიანს აი ამის ყოველდღე ამოცნობა ხო და იმას ვამბობ რომ ადამიანის სიყვარული სწორედ იქიდან გამომდინარე რომ ღმერთი გიყვარს არის უპირობო შენც ასევე ადამიანი უნდა გიყვარდეს იმის და მიუხედავად როგორია ის და რაც მთავარია შენი რაღაცა ძალდატანებით არ ცდილობდე მის გამოსწორებას და გადასხვაფერებას აი მე არ მომწონს ესეთი ადამიანები და არ მინდა რომ არსებობდე კი მაგრამ ერთხელ დააფიქრდი ერთი ღმერთს უნდა რომ შენ არსებობდე საერთოდ და თუ შენ არსებობ და გაგაჩერა ამ ღმერთმა მიწაზე რატო გონია რომ იმას არ აჩერებს და არ იტევს და თუ ღმერთი იტევს ვინ ხარ შენ რომელიც არ იტევს სხვა ადამიანს ან მისი გამოსწორება ვინმე მოგთხოვა ვინმეს გამოსწორება საერთოდ ერთადერთი გამოსასწორებელი ვარ მე რომელმაც ვიპოვე და ვცდილობ ვიპოვო ღმერთი მეტის გამოსწორების საშუალება არ მაქვს მე უფრო მეტიც შვილებსაც ვერზდი ადამიანი ისეთ სამყაროში ცხოვრობთ ხო იმდენი არჩევანია რომ ვერ გაზდი ესე მარტივად შვილს შეიძლება ყველაფერი გააკეთო მაგრამ საბოლოოდ ვერ მიიღო შედეგი ის იმიტომ რომ აღარ არის ოჯახი მარტო ბავშვის აღსავსდელი ადგილი აქ არის სკოლა წერე რომელშიც ისტრიალებს კომპიუტერი ბოლოს და ბოლოს ინტერნეტი მორჩენილია შენი დარჩა შვილთან ურთიერთობის რაღაცა 1/4-ზე უფრო ნაკლები და იმასაც სამსახურში და უყურადღებობაში ვატარებთ და ვეღარ გამოგვდის ყველაფერი ისე როგორც ჩვენ გვინდა და წარმოვიდგინეთ დასრული ადამიანი რომელმაც უკვე თავისი არჩევანიც გააკეთა ყველაფერის იპოვა თავის ცხოვრებაში და შენ ადექი და არ მოგწონს და გინდა და შეიძლება ეს კიდევ ქრისტეს სახელით გააკეთო კიდევ უფრო უარესია ხო როცა ამას ქრისტეს სახელით აკეთებ მაცხოვარს რომ დომებოდა აი ესე ძალდატანებით ხალხის გამოსწორება მოციქულებთან კი არ მივიდოდა პილასტესთან და უფრო ტიბერიუსთან მივიდოდა მთლად რომის იმპერატორთან და იმას მოუგრიხავდა კისერს არ უნდოდა ესე უნდოდა ქვევიდან სიტყვით და თავისი მაგალითით და უფრო მეტიც გააკეთა წარმოვიდგინე თვითონ არაფერი დაწერა ჯერ ის რომ თვითონ იშვა სრულიად უმწეო და კაცობრიობას მიანდო თავისი თავი ხო პატარა ჩვილი და შემდეგ თავისი სიტყვა თავისი მოქმედება თავისი
ისტორია მისი ცხოვრებისა, მისი გამონათქვამები მიანდო ადამიანებს დასაწერად. ეს მოციქულები ვინ იყვნენ? ხო, ჩვეულებრივი ადამიანები იყვნენ. მათ დაწერეს, მათ ჩაწერეს. შემდეგ მისი გადაცემა სხვა ადამიანებს მიანდო. ამიტომ ადამიანურიცაა ჩვენი წმინდა წერილი. ეს არ არის ყურანი, რომელიც არის უპირობო ერთმნიშვნელოვანად ღვთაებრივი ნაწარმოები. და ერთი სიცხვის შეცვლაც არ შეიძლება, ხო? და არათუ შეცვლაც არ შეიძლება, არაბულიდან თარგმნაც არ შეიძლება. იმიტომ რომ ნებისმიერი თარგმანი ესე იგი სხვა სიტყვა უნდა იხმარო იქ. არა, აქ არის მინდობა ადამიანზე. ეს იმას ნიშნავს, რომ უფალი ენდობა ადამიანს. ის არა მარტო მოციქულებს ენდობა, არამედ მოციქულების შემდეგ ეპოქას ენდობა, იმის შემდეგ ეპოქას, დღევანდელ სამოციქულო ეკლესიასაც ენდობა. ჩვენ ქრისტიანებს გვენდობა, ჩვენ გვაძლევს. როგორც შეგვიძლია ისე დავიცვათ ღვთის სიტყვა ჩვენ ცხოვრებაში. როგორც ჩვენ შეგვიძლია ისე მაქსიმალურად დავიცვათ მისი სიტყვა და აღვასრულოთ მცნებები. და პავლე მოციქულის სიტყვებიც არ დაგვავიწყდეს, ურთიერთარ სიმძიმენი იტვირთენით და ესრეთ აღასრულეთ ჯული უფლისა. ერთმანეთს შეუდგეთ საყრდენად დაუდგეთ, როგორც სიმონ კვირინელი შეეშველა მაცხოვარს ჯვრის ტვირთვაში, ესეთი ძალა მოგცეს ღმერთმა, რომ ერთმანეთის ჯვრის ტვირთვა შეშველების საშუალება მოგვეცეს და სურვილი გაგვიჩნდეს ამისი და ძალის ხმევა მოგცეს, რომ ეს აღვასრულო. და ეს მე ვფიქრობ ამას, რომ ეს არის მოყვასის სიყვარული, ვითარცა თავის სიყვარული. მერთმა დაგლოცოთ და გაგახაროთ.